თუშეთთან დამაკავშირებელი ერთადერთი საავტომობილო გზა თელავის რაიონის სოფელ ფშაველიდან იწყება. ჩვენ ახლა ვიმყოფებით სოფელ ფშაველში, მივდივართ ომალოს მიმართულებით. ახლა არის ზუსტად 10:15 წუთი და გასავლელია 72 კილომეტრი. ვიდრე მდინარე სტორის ხეობაში შევალთ, გზა მოასფალტებულია. 8 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაცია წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს. Stories ხეობიდან აბანოს უღელტეხილამდე საავტომობილო გზის დიდი ნაწილი კლდეზეა გამოჭრილი. Გზა მეწყერ საშიშ ზონაში გადის, ამიტომ მუდმივად არსებობს კლდის ჩამოშლის და გზის ჩანგრევის საფრთხე. Მგზავრობას ისიც ართულებს, რომ გზის ნაწილი ჩამოშლილი ქანებისგან გასაწმენდია. ნაწილზე კი მთის მდინარეები მოედინება, რაც სავალი ნაწილის ჩაშლის რისკებს ზრდის. Სიმაღლის მატებასთან ერთად სატელეფონო კავშირიც წყდება. Მობილური სიგნალის მიღება თორღვას აბანოს გადასახვევთან, საგანგებოდ მოწყობილ ფოსტასთან და აბანოს უღელტეხილზეა შესაძლებელი. აბანოს უღელტეხილი ზღვის დონიდან 2950 მეტრ სიმაღლეზეა. თუშეთის გზა ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო გზაა საქართველოში. გზაზე ძირითადად მაღალი გამავლობის მანქანებით და ცხენებით მოძრაობენ, თუმცა ტურისტების ნაწილი უპირატესობას ველოსიპედს ანიჭებს. საქართველოში პირველად გასულ წელს ვიყავ, ძალიან მომეწონა და გადავწყვიტე წელსაც ჩამოვსულიყავ. ეს გზა მართლაც რთული აღმოჩნდა, ძალიან ვიწროა და უსწორმასწორო, მაგრამ ჩვენ მაინც ამოვახცეთ ველოსიპედებით. გზა მართლაც რთულია, ძალიან ბევრგან შევჩერდით, იმიტომ რომ შეუძლებელია მთლიანი დისტანციის ერთ დღეში დაფარვა. სახიფათო გზის გამო ბევრი ადამიანი დაიღუპა, თუმცა ადგილობრივების თქმით, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც თუშეთი ტურისტებს იზიდავს, სწორედ ეს გზაა. 6-საათიანი მგზავრობის შემდეგ სოფელი ომალოს გამოჩნდა. ყველა დადის 2 და 3 ზაპასი ბაგრეშკით. იმიტომ არ იწმინდება გზები. ნაშალიზგან არ იწმინდება. იქ ტენდერში უცხო მოხრეშვა უწერია, ის გრეიდერი უწერა, არაფერი არ კეთება აბსოლუტურად. ეს ტრაქტორს გამოვატარებენ და ეგ არის. ტურისტი ზარალდება თავისა ოცხადია, რომ მთელი დღე გზაზე უწევს, ოქს ვერეთ იმას აეროპორტში ბილეთი აქვს, აგვიანებს. Ну, იკარგება, როგორ შეიძლება მთელი დღე მოუწიოს მანქანას ნაშალთან დგომა. აი ვისაც თუ ლაფატკები გვა ლაფატკებით გადავსინით, ვინც ცოტა გულიანი შოფერია გადავა, მაგრამ ვინც არა და დგანა მთელი დღე, სანამ ტრაქტორი არ მოვა. თუშეთის გზა ღია მაისის შუა რიცხვებიდან ოქტომბრის ბოლომდეა. უღელტეხილზე დიდთოვლობის გამო გზა 6 თვის განმავლობაში იკეტება და თუშეთში მოხვედრა მხოლოდ ვერტფრენით არის შესაძლებელი.